პირველი და ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულება გახლავთ ვაჭრობის წახალისება, გაფართოება და გამარტივება გამყოფი ხაზების გასწვრივ ახალი შესაძლებლობების შექმნის გზით. ვაჭრობა და საერთო ეკონომიკური ინტერესი არის ასევე მშვიდობის ერთ-ერთი ყველაზე მყარი ფაქტორი, გარდა იმისა, რომ აქვს პოტენციალი გაუმჯობესოს ადამიანების მდგომარეობა, მათი კეთილდღეობა და შექმნას ამის მეშვეობით უფრო ღირსეული პირობები მათი ცხოვრებისათვის. მათ შორის ეს გულისხმობს აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონში წარმოებული თუ წარმოშობილი პროდუქციის და საქონლის წვდომის გამარტივებას შიდა ქართულ ბაზარზე, მათ შორის სავაჭრო ქსელებში და ასევე საქართველოს საექსპორტო შესაძლებლობების გამოყენებით საგარეო ბაზრებზე. მეორე ასეთი მიმართულება გახლავთ ხარისხიანი განათლების მიღების დამატებითი შესაძლებლობების შექმნა და წვდომის გამარტივება ყველა საფეხურზე, როგორც ქვეყნის შიგნით, ასე საზღვარგარეთ. ეს არის პირველ რიგში მშობლიურ ენაზე განათლების მიღების უზრუნველყოფა და ამ მიმართულებით მუშაობა. მეორე მნიშვნელოვანი მიმართულება აფხაზური ენის დაცვა და განვითარება. არის ასევე გამარტივებული შესაძლებლობების საერთაშორისო საგანმანათლებლო პროგრამებში ჩართვისა და საზღვარგარეთ განათლების მიღებისათვის. მესამე მნიშვნელოვანი მიმართულება გახლავთ სიკეთეებსა და სარგებელზე ხელმისაწვდომობა, რაც იქმნება ჩვენი განვითარების პროცესში, მათ შორის სწორედ ევროინტეგრაციის გზაზე. აქ განსაკუთრებით მნიშვნელოვანია სხვადასხვა მომსახურებაზე წვდომისთვის, ამ ორი რეგიონის მაცხოვრებელთათვის იდენტიფიცირების ახალი ნეიტრალური შესაძლებლობის შექმნა, რაც გულისხმობს პირადი ნომრით რეგისტრაციას და არ არის დაკავშირებული მოქალაქეობის დადგენასთან.